მე ვარ მარიამ მიქიაშვილი 31 წლის. ვარ უსინათლო ბავშვობიდან. მე მყავს ერთი და, რომელიც ჩემზე 3 წლით პატარა არის და ბავშვობაში ოჯახში აი ვზრდებოდით ძალიან ერთნაირად, თანაბრად. ხშირად ხდება ხოლმე, რომ როცა ერთი შვილი შეხვდება შეძლოს ქონია, მას ყველაფერს უფლებას აძლევენ, უფრო მეტად ანებიურებენ და მეორეს პირიქით, ჩვეულებრივად ყველაფერს თხოვენ და შეიძლება ზომაზე მეტადაც. თანაბრად მოგვეთხოვებოდა სწავლაც, ჩვენი ნივთების მოწესრიგებაც, ზრდილობაც, თამაშის თვალსაზრისითაც, ვთქვათ, იმას თუ უშვებდნენ, სადმე მეც მიშვებდნენ, ხეზე როგორც ჩემი დაადიოდა, ისე მეცავდიოდი და ანუ მაგ თვალსაზრისით არ გრძნობდი თავს განსხვავებულად სხვა ბავშვებისგან. დიდი განმასხვავებელი სხვა ჩემი მეზობლებისგან და ვთქვათ, ჩემი დისგანაც იყო ის, რომ სკოლაში დავდივით საკმაოდ შორს. დიღომში ვცხოვრობდით და დიღმიდან დავდიოდი ავლაბარში სკოლაში. რა თქმა უნდა, გარკვეულწილად ღა დამღლელიც იყო, ხო, პატარა ბავშვისთვის ამ ხელა გზაზე დაახლოებით 45 წუთი მჭირდებოდა ხოლმე გზაში. ამის გარდა უკვე მე სკოლაში არ იყო წიგნები, სახელმძღვანელოები, ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი. ანუ მე მიწევდა, რომ ესწავლა სხვების წაკითხულიდან. სახში რომ მოვდიოდი, ჩემი მშობლები მიკითხავდნენ და ესე ვსწავლობდი. იგივე გრძელდებოდა უნივერსიტეტშიც, როდესაც ვსწავლობდი, ანუ ბაკალავრიატი მაქვს დამთავრებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში სოციოლოგიის მიმართულებით. რაც უფრო მეტად გავიზარდე, ვით უფრო მეტად ანუ გავიაზრე იმის პრობლემურობა, რომ ტრანსპორტი, ქუჩები, გადასასვლელები არ იყო ადაპტირებული. ძალიან ვცდილობთ, რომ ივაწვინოთ ხმა მშობლებს, რომ ჩვენთან მოიყვანონ სკოლაში ბავშვები, იმიტომ რომ პრინციპში ყველაზე ხარისხიან განათლებას მაინც ესე გამოდის დღესდღეობით საქართველოში, რომ ამ სკოლაში იღებენ. დროულად თუ შეუწყობთ უსინათლო ბავშვს ხელს და ვასწავლით ყველაფერს და ყველა უნარს ნორმალურად დროულად განუვითარებთ, ის შეიძლება რეალურად ისეთივე სრულფასოვანი ადამიანი იყოს, როგორც არის ნებისმიერ სხვა მხედველი ადამიანი. ოღონდ შესაბამის ხელშეწყობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი. მშობლებს დამოუკიდებლად ძალიან უჭირთ, იმიტომ რომ არა აქვთ ამ კუთხით ცოდნა და გამოცდილება და განათლება. ჩვენ ქვეყანაში ძალიან დიდი პრობლემა არის ის, რომ სარეაბილიტაციო ცენტრი არ არსებობს უსინათლო ადამიანებისთვის. ბევრი უსინათლო ადამიანია ჯერ კიდევ, რომლებსაც დამოუკიდებლად ქუჩაში გადაადგილება არ შეუძლიათ, ეშინიათ, ანუ საერთოდაც არ თვლიან, რომ დამოუკიდებლად უნდა გადაადგილდებოდნენ ქუჩაში. თან ჩემ პირადი გამოცდილებაც ძალიან მეხმარება ამაში, იმიტომ რომ ანუ პროფესიული ცოდნის გარდა, რადგან მაქვს ეს პირადი გამოცდილებაც და ბავშვობიდან ვარ უსინათლოდ, თქო იგივე ბევრ ქვეყანაში ვარ ნავყოფი, მინახავ სხვადასხვა ქვეყნებში როგორი მდგომარეობა არის ამ კუთხით, ძალიან ვცდილობ ხოლმე, რომ გაუწიო კონსულტირება. სერიოზული პრობლემა ჩვენთვის რაც იყო, აი მუშაობა რომ დავიწყე და დავიწყე პირველ კურსზე, ჩაობარე თუ არა მალევე, საბანკო მომსახურების მიღება იყო ძალიან რთული, იმიტომ რომ დამოუკიდებლად არ მომსახურებოდნენ და დღემდე გრძელდება ეს პრობლემა. ანუ არ მაძლევენ უფლებას, რომ ხელი მოვაწერო რაღაც საბუთმეოვნებია, რომ უნდა მივიყვანო ან მინდობილი პირი ოფიციალური მინდობილობით, ან მოკეთ ვიღაც თანხლები პირი, ვინც ჩემ მაგერად ამ რაღაცებს გაეცნობა და მოაწერს ხელს. წარმოთქმული გაქვს უფლება იმის, რომ შენი საკუთარი ფინანსები განკარგო. ხშირად სასამართლოშიც მიწევს ხოლმე დავა ჩემი უფლებების დასაცავად და პრინციპში არამხოლოდ ჩემი, რეალურად ის შედეგი მეორე თუ განივრცობა ყველა უსინათლო ადამიანისთვის არ გერძომტანი იქნება საქართველოში. დავა არის ლიბერტი ბანკის წინააღმდეგ, ვითხოვ იმას, რომ მომემსახურონ სხვა ნებისმიერი კლიენტის თანასწორად და თანაბრად და არ მთხოვდნენ დამატებით მინდობილ პირებს მიიღებულ ანაზღაურებას, რომ დამოუკიდებლად ვერ განკარგავ. ძალიან ცუდია ეს რა, იმიტომ რომ რაღაც სიტუაციებში გიწევს სხვებზე დამოკიდებული ყოფნა, რაც შეიძლება საერთოდ არ გინდოდეს, რომ ვიღაცას გააგებინო, რომ იქ მიდიხარ ან რაღაცის გაკეთება გინდა.
ჩაეჭიდეთ რომ დიდზე. აი ძიმე. დოკი, ძა დასაჩერებლათაც. და ეს ხარაობის დროს რო ვინმეს მიეჯახოს. ძალიან მარი. აქეთა ორი შვილი, ორი წლის და 4 წლის გოგონები. დაი, მიდი მოუკიდეთ მიქი. ეს ეს. აფთიერი. ე, რომელი პრომცინია ვერ ვიცი. ჩემ მეუღლე გავიცანე 2013 წელს, როდესაც მარიანის ერთ-ერთი მოკლედ აქტივობა იყო. ვიყავი ტელევიზიაში მიწვეული ერთ-ერთ გადაცემაში. ჩემ მეუღლემ, ეხლა უკვე მეუღლემ, ან შემთხვევით უყურა მოკლედ ამ გადაცემას და გადაწყვიტავით გავუკავშირებოდა. თვითონაც არის მცირე მხედველი და მოკლედ იყო დაინტერესებული ამ კუთხით რაღაც პროექტების განხორციელებით. და მე რაღაც ნუ ეს ურთიერთობა სხვანაირ ურთიერთობაში გადავიდა და 2014 წლის იანვარში დავოჯახდით. სადღაც წელიწადნახევრის მერე დაიბადა ჩვენი პირველი შვილი ანასტასია, ის ახლა 4 წლის არის და ანასტასია იყო 2 წლის, როდესაც დაიბადა ელენე, მეორე უმცროსი გოგონა. პრინციპში ბავშვები თან ურთიერთობა არ გამჭირვებია, ანუ საწყის ეტაპზევე, აი შე თავიდანვე ახალდაბადებულებსაც კი, ანუ მე თვითონ ვულიდი, ბანდი, ვაჭმევდი, ანუ ყველაფერს მე თვითონ უკეთებდი. ისე მეტი არ მქონდა ის ოქსროკშიში, რომ აი ესეთ პატარა ბავშვში როგორ დავიჭერ, ან ახლა როგორ გამოუცვალა, როგორ ჩავაცო, რაღაც ესეთი სინი ნამდვილად არ მქონდა. პანდემიის და каранტინის გამო თებერვლის მერე ბაღში აღარ ყოფილა. საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ თან ბავშვებს უნდა მიაქციო ყურადღება, თან უნდა იმუშაო, რეალურად არ არის ადვილი. რაღაცების კეთება მიწევდა ხოლმე ღამით, მესენი რომ იძინებენ მერე. სახლის საქმეა მილიონი, მინდა რომ ცოტა ხანი ვეთამაშო, მათთან ერთადაც გავატარო დრო და მერე აი რომ იძინებენ ღამე 10 საათის მერე ვიწყებ ხოლმე მარიანის საქმეების კეთებას. პანდემიის პერიოდში კიდე აი შედარებით რთული ხარ, რაც არის ზოგადად უსინათლო ადამიანისთვის არის, რომ რადგან სამყაროს რეალურად ხელის შეხებით აღვქვამთ და იგივე ორიენტირებისთვის რაღაცებისთვის, ანუ სულ გვიწევს ბევრ რამეზე ხელის მოკიდება, შეიძლება იმაზე მეტ რამეზეც კი, ვიდრე მხედველ ადამიანებს. დისკომფორტის შემცველია, თქმა უნდა, არის ეს. ამის გარდა იგივე აი ხელჯოხის დეზინფექცია მაგალითად. გიწევს ხო ქუჩაში რო ხარ, გიკიდია ხელი ამ ხელჯოხზე, თან ხელჯოხის ძირი უამრავ ბინძურ რაღაცას ეხება. ფრთხილად უნდა იყო რა, ნაკლებად უნდა შეეხო. თან გამიდევ ხორ ვაჟაფშაველაზე და ჩემი სამსახური არის ავლაბარში. ჩემს ყველაზე სწრაფი და მოსახერხებელი ტრანსპორტი არის მეტრო, თუმცა ანუ ეს სწრაფი მაინც ნიშნავს იმას, რომ 1 საათი მჭირდება გზაში, მაგრამ ჩვენ რეალობაში იქნება რომ არც მეტრო არ დავთირებთ, არც ავტობუსები. მეტრო უფრო მოსახერხებელი გამოდის მაინც უსინათლო ადამიანის ყოველდღიურში პირადად ჩემთვის, ვიდრე თქვათ ავტობუსი, მეტრო ავტობუსში. ვერ ვიგებ რა ნომერი მოვიდა გაჩერებაზე. ალბათ ვინმეს უნდა ვკითხო და ეს ვინმე შეიძლება ყოველთვის არ იდგეს იმ გაჩერებაზე, ხო? მე ავტობუსში რო ავალ, სად ჩამოვიდი, ამასაც ვერ ვიგებ. ეხლა ვითომ დაიწყეს ამ ავტობუსში გაჩერებების გახმოვანება, მაგრამ ზოგში ხმოვანდება, ზოგში არა, ანუ ძალიან არასტაბილური ხა მაგალითად. რო ავდივარ ავტობუსში, აუცილებლად გაჩერებების დათვლა მიწევს, რომ ანუ მეორეზე უნდა ჩამოვიდე და ეს რო იყოს მე-10, არ იქნებოდა ესე ადვილი ამის დათვლა, იმიტომ რომ ნუ ხა 2-ს და 3-ს უფრო ადვილად დაიცვლი და როცა უფრო შორმანძილზე მიდიხარ, გიწევს იქ შეიძლება შუქნიშანზე გაჩერდეს და ვერ მიხვდა ზუსტად შუქნიშანზე გაჩერდა თუ გაჩერებაზე. შეიძლება რაღაცა მომენტში ფიქრში გაერთო და გამოგრჩეს, რომ გაჩერება იყო და მოკლედ ესე მთლად დათვლას ვერ დაეყარნობი და ვერ ენდობი. ბევრჯერ მომიწევს რაღაცებისთვის რაღაცების კითხვა და იმდენად არაკომფორტულია, იმიტომ რომ მე საზოგადოების დამოკიდებულებაც ძალიან არაერთგვაროვანია, ვერაფერ ვერ იგებენ დახმარებაზე უარს. არა, ჩავდივარ. არ მინდა, არა, დამანებ. რო ვეუბნები, რომ არა, მადლობა, არ მინდა დახმარება, მათ გონეთ, რომ უბრალოდ მერიდება ამ დახმარების მიღება. არა და სინამდვილეში აი არის სიტუაცია, რომ მართლა ნამდვილად ამჭირდება ეს დახმარება და პირიქით შემაწუხებელიც კი არის. მე რატომაც უჩნდება უამრავი შეკითხვა.
ანუ ის მომენტი არ აქვს რა, აი უბრალოდ დაგეხმარ რომ აქედან იქამდე მისვლაში და დაგანემოთავე, არა უნდა დასვან 50 კითხვა. იმდენად პირად დულ შეკითხვებს გისვამე რა ხშირ შემთხვევაში. ერთხელ ძალიან მოსაბეზრებელია დღეში 4-5 ადამიანს მოუყვა შენი პირად ისტორია. როდის დაკარგე მხედველობა, რატო დაკარგე, რა ამხელა იყავი, აბა ეხა როგორ მიეჩვი, აბა როგორ დადიხარ, ამხელა გზაზე რატო დადიხარ, მარტო რატო გამოხვედი, ვინმე არ ყავს ახში რომ დაგეხმაროს. აი სკალს შეკითხვაზე დღეში 3-ჯერ 4-ჯერ ვინმე პასუხი გასწია, აი ძალიან დამღლელი და გამაღეზიანებელია. დაცულობის შეგრძნება აღარ მაქვს, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ვიღაცას თავისუფლად შეუძლია ეს ჩემი პირადი მონაცემები, თუ მე მათ გულწრფელად და ღიად ყველაფერს ვეტყვი, ძალიან ცუდად გამოიყენოს ჩემს წინააღმდეგ. აი ძალიან არაკომფორტულია ხოლმე, მაქსიმალურად ვცდილობ რომ მოვიშორო თავიდან ეს ხალხი და მოკითხო და პასუხი არ გაცე, არა შეიძლება მოკლედ უპასუხო, არა შეიძლება ბუნდოვნად და გაუგებრად. ჩემი ოჯახის წევრების მაიდენტიფიცირებელი ინფორმაციაც აინტერესებთ ხოლმე, რომ ძალიან ბრალდება.